აბაშიძე, გიორგი ჭიაბრიშვილი სულ მართა მთავარი მწვრთნელი. დაიწყო ამასობაში შეხვედრა თბილისელებმა კარში კი არა, კარისკენ დარტყმაც არ გვინახავს. კუთხურიც არც ერთი არ მოუწოდებია არც ერთ გუნდს, ასე რომ ძალიან მშვიდად იწყება ერთმანეთისთვის ძალიან კარგად ნაცნობი მწვრთნელების დაპირისპირება. აქ ვნახოთ, შეიძლება გავიდეს გოლი, კიდევ ერთი მცდელობა და წაოს თამაში ბათუმელთა საჯარიმოსთან. სილაგაძე, კარგი ცრომოძრაობები გაიქცა ორ მოწინააღმდეგეს, შევიდა საჯარიმოში. ეს იყო ასე ვთქვათ, კონფერენციის ლიგის ზონაში მესამე ადგილისთვის ბრძოლაში ძალიან საინტერესო ორთაბრძოლები გველოდება. შესაძლოა მეოთხე ადგილისთვის ბრძოლაც აქტუალური გახდეს. აქ სილაგაძე დაარტყავს ძალიან მწვავედ თან, თუმცა არაზუსტად გადარჩა როგორც ერთი ისე მეორე გუნდის თამაში. ქობულაძე შორიდან დაარტყა. სახიფათო იყო ძალიან. ბოლოს წინა წუთი აქ გეგუჩაძეა, ბურთი შეიძლება დარტყმა და ეს იყო ნამდვილად მომენტი. არ იყო მაინც და მაინც დიდი სივრცე, მაგრამ 16 საკუთარ საჯარიმოსთან 10 კაცით არის გუნდი და მთავარი მიზანი ალბათ არის, რა თქმა უნდა, ამ ანგარიშის შენარჩუნება და ქულისთვის ბრძოლა, რაც იბერიას წინააღმდეგ მარტივი არასდროს არ არის, მით უმეტეს სტუმრად ჩატარებულ შეხვედრულ წლებში ეს ორივე გუნდი არაერთ ტიტულს დაეუფლა. კარგად შევიდა საჯარიმოში კვარცხალა და გადარჩა ამ ეპიზოდში. 6 წუთი უკვე ნაკლები ძირითად დროში სათამაშოდ, სადღაც 4 როგორც არაფერი ისე დაემატება ჯგერენაია და რა ბურთს იგერიებს ლაზარე კუბატაძე. შესაძლოა დღევანდელი შეხვედრის ერთ-ერთი მთავარიზე მითამაშა, თუ სწორად შევნიშნე ამ ეპიზოდში. ამ ბურთზე კი ბატონო, სწორედ ბათუმელთა 39 ნომერი იყო ამ ეპიზოდში ბათუმელთა. მხსნელი ჩაწოდება, სიხარულიძე დარტყმა, გადარჩა ამ ეპიზოდში ბათუმის დინამო და ბათუმელები ამ ბრძოლით ახლოს არიან ძალიან მნიშვნელოვან ქულასთან. ყოველი ქულა როგორ მნიშვნელოვანი შეიძლება აღმოჩნდეს სეზონის ბოლოს, ეს არაერთხელ გვითქვამს მეც და ჩემს კოლეგებსაც ეროვნულ ლიგის ამ ფორმატის ფარგლებში. დარტყმა და ამ ბურთს მარტივად დაეუფლება ვთქვათ დღევანდელ შეხვედრაში. კვარცხალა აქ მარცხენა ფლანგიდან ძალიან კარგად ახერხებს საჯარიმოში შესვლას. კობახიძე ბურთს იგერიებს კუთხურზე და უკვე ასრულებს შეხვედრას კობა რევაზაშვილი. ეს საფინალო სასტვენია, ვერც თბილისურმა იბერიამ.